უკვე მეშვიდე წელი არაც 21 წლის მიში კობახუტაშვილი ინვალიდის ეტლზე ამიჯაჭული. Პარალიზების მიზეზი ის ტრავმა გახდა მეროკლასელი ბიჭის მდინარეში საბედისწერო ნახტომარო განაპირობა. Დიაგნოზი, რომელიც მაშინ დაისვა, უმძიმესი იყო. Მეხუთე მალის კომპრესიული მოტეხილობა და ზურგის ტვინის დაჟეჟილობა. Სადანადო ზომის ფიქსატორის დეფიციტის გამო უბედური შემთხვევიდან ოპერაცია მხოლოდ მეხუთე დღეს გაკეთდა. Რამაც გაჯანსაღების პროცესი მნიშვნელოვნად შეაფერხა. Მას შემდეგ არაერთხელ გამოგლიჯეს მშობლებმა მიშიკოს თავი ულმობელ ბედის წერას. Იყო დღეები, როცა მისი გადარჩენის იმედს ექიმებიც აღარ იძლეოდნენ. Თუმცა ძლიერი ნებისყოფისა და სიცოცხლის მძლავრი წყურვილის წყალობით დღეს მიშიკოს მდგომარეობა გაცილებით უკეთესია. Გამოჯანმრთელების რეალური შანსიც არსებობს. Რეაბილიტაციის კურსების გავლა უკრაინაში. Operațiunea de ucavi, chestii scoate, eu nu știu, să ai tu reperți ca soarca, eu te-i snuba s-ar conda să ai tu tarapli, da. E la Helev, s-o am ozra, ti te mici, da. Snuba pe Helev și sta mi brunda, Helev smoki de vas absolut tot colgam, snuba colgam da mi brunda, mac, ves, ozra obi, mac și zgudu. Da, am asus și deva, reabilitația Ucraina și nu. Ეს მოძრაობებიც მოვიდეს ნელ-ნელ. Ა თუ ვინმე გამოჩნდება ისეთი რომ დაგვეხმაროს და ამ რეაბილიტაციის თანხაზე ხელი წამოწიოს, დიდი მადლობელი ვიქნებით. Იმედი არის და მართისწყალობით ყველაფერი ჩადგება რიგში. Ერთი კურსი ჩაუტარეთ უკრაინაში, სახში რეაბილიტაცია 45 დღეა. Anu, ta debitat i mohne, da, ha, magisim, ce-am telo bază de asta, s-o tot în slas, conda. Da, anu, im dgomare obași, am dgomare obași, da, ik și izleba, pacienti, roit, așa. Anu, ești slis, can mă ulubași, gaugetes, is la procedură, mira, sa sugete, denic, მაგრამ მნიშვნელობა აქვს უფრო. Ასეთი ავადმყოფოსის სპორტული აი ინსტრუქტორის ზემოქმედებას რა, ანუ ყოველდღიურად დილა საღამოს რო უკეთებდეს ამას ინსტრუქტორი იმ სწორ მიმართულების ვარჯიშებს, შესაძლებელია იგი კასტილზე მივიდეს ერთი წლის განმავლობაში. Დაახლოებით ახლა მე ჩემი ვარაუდი რა, ანუ 45 დღე თუ ჩვენ ai $5000 ჩავეტიეთ დაახლოებით ერთი $30000 იქნება სავარაუდოდ ესე რა საჭირო რომ ერთი წელიწადი იქ ავარჯიშო და ჩაუტარო ეს ყველაფერი პროცედურები რომ შედეგი მივიღოთ რა მნიშვნელოვანი შედეგი ანუ კასტილზე მაინც რომ დავაყენოთ. Მისი სამყარო სახლის კედლებს იშვიათად ცილდება. ყოველდღიური ერთპეროვნებიდან თავშესაფარს კომპიუტერის მეშვეობით ინტერნეტ სივრცეში პოულობს. Უკეთეს შემთხვევაში კი, თუ კარგი ამინდია მეგობრებთან ერთად დროეზოში გაჰყავს. Მისი მეგობრები დედას თანატოლის მოვლაშიც ხშირად ეხმარებიან. Როცა ჩემი მეუღლე არ არის სახლში და დაჯდომაზე, მინდა ბავშვის გადმოჯდომა, მიშიკოს მეგობრები ყოველთვის სულ ჩვენთან არიან, ჩვენ გვერდით როგორც კი დაუძახებთ ერთი დაურეკავს, მაშინ ჩვენთან გაჩნდებიან მართლაც. Რა ვიცი, აბა, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება ასეთი არის, ცოტა რთული. ცოტა კერა ძალიან რთული. Რა ვიცი, იმედი მაქვს. Სიმართლე გითხრათ, არც დამეკარგავს იმედი. Უმძიმესი წლები გამოვიარეთ, მაგრამ იმედი მაინც არ დამიკარგავს რაღაც. აი, ვიცი ხანდახან თქმა, რომ აი ახლა რომ ამ მდგომარეობაში არის მიშიკო, ჩემთვის ფეხზე გავლილი არის, ასე ვიცი თქმა, იმიტომ რომ ისეთი მძიმე, უმძიმესი. მაგის გადარჩენას არავინ არ ამბობდა და სპეციალური მედიკამენტებისა და სამედიცინო პროცედურების ხარჯი ოჯახს ყოველთვიურად გართულებული შემთხვევების გარდა მინიმუმ 300 ლარი უჯდება. Შემოსავალი კი მიშიკოს პირველი ჯგუფის ინვალიდობის პენსია და მამის ხელფასია. Თუმცა მიშიკოს დედა მადლობის სიტყვებს არ იშურებს
იმ გულისხმიერი ადამიანების მიმართ, ვინც მისი შვილის დახმარებას დღემდე ცდილობს. Სრული რეაბილიტაციისათვის აუცილებელი ფინანსებისა და ქველმოქმედი ადამიანების გამოჩენამდე მისიკოს ყოველდღიური ცხოვრება კვლავ ლოცვასა და მომავლის იმედიან ლოდინში მიედინება.